მოდი გითხარით აქ რა გუნდა. ბიჭო აქვს სონერეთელოგია. და ეს დაიც აქვს სონერეთელოგია. საერთოდ რასაკეთებთ? ბიჭო გარასტორია. კაი ეს გადარჩობს რა. აზია რა რასაკეთებ? თუმცა რაღაცა ხდება? აი, ტყავილების გადავთვლით. ბიჭო ეს ჰეიო, მოწვდებო. გიო ყავ. კიდევ ერთხელ. როგორც იცით გიო არ დადის ჭამის ვიდეოებზე, არც ლაშქრობებზე. მხოლოდ აი ესეთ რაღაცეებზე. რასაკეთებ? შემეგიუმ გამასო. ხოდა. გარეთ წვიმს ქეშია. მოიცა გიო. მოიცა ერთს. აგერო. აი წავიდა რა. მოდი იცი რა ვქნათ, შეკვეთილები ჩავყაროთ. შეკვეთილები. ეს რენდომ დაარტყი და პროფესიონალურ რა. აი და იქ ჩავარდი, ეგრე არ ვაწყობს რა. ვიდეო გარეთ ჩამოყალიბე აი. ცარცის გარეშე ვერ ავთავაზ. აი ცარც, ეს დაიჭმე. მე საერთოდ ცარცის გარეშე ვერა რა. აკა გდე? აბა. ერთს თავიდან ვსტი. დაიჭარა რა. თავიდან ვსტი, აი რა. აი მურწაგდებს აი იქ. ეს ჯარიმა. შანსი არა, აი რა. ჩავარდა. რა სიტყვი? ჯრავი რა უნდა ვერ ცუდი ხარისხი. მოდი აქეთ დავდგინე. აი ხლა. ეხა კაი. ეხა ეს ახარებს. მოდი. ვოქშენი რა გავა. ეს არის ზიგზაგი. მოკლედ. ეს არის ვორმოფი რა. მართლა მონდობი. ამის მერე არის სანაძლეოზე თამაში. და ეხლა ვაკეთებ ისე, რომ გონოთ ვერ ავთამაშებ. და მე უკვე ჩაუტარებ პატარა ბიჭებს. თქვენ რა სიტყვით? მოვიგე და მე დავიწე. ჯერ მე ვთამაშებ რომ წავიდე. მიდი რომ შულო გვაქვს შენ თამაში. აკი არა ვჩევ. არა წინაა ძალიან წინა რა. ძალიან წინა აქ ნახე სადაა მოსული. შეხეთ სადაა მოსული. ჯირანი. სამომდი. სამომდია რა ვარ. აწი ბიჭო უკან გაასწორო. ესე უნდა. შეხი აი აქ უნდა დატოვოს დაახლოებით აი აქ. მან არა ის. მართლა გეუბნები მან და უნდა. კაი მოდი ახლა. პირველად ვითამაშე 8 წლის წინ სადღაც და 8 წლის წინ აგითა. 8 წლის წინ არის. 8 წლის წინ. ხოდა ახლა ვთამაშობთ ჰანგრიმენის სპეცზე. წაგებული კიდევ. და უკვე შედარება იქნება. ერთ წუთს. ხალისია რა. ვახჩარდო. ერთი თუმა ჩავარდა ეგეთ. აი აქ ეს ჩავარდა. არა, ეს ჩავარდა. რა? ეგ შენზე რა როგორი? მეორეს რომელსაც მინდა იმას ჩავარდა. ეს გახდა ჩემ. მაგრამ ეს ერთი ჩავარდა. ლუკას ეგონა. მოიცადე, მე ეგ რა ვარიანტია? თქვენ თამაშებით, თქვენ გიგულობთ, ანუ მე? მოგებული შენ შეხვდები. მე ფინალში ვარ. არ ვიცი რა სადა, მაგრამ ფაქტია სადა. რა ვიცი, ფეროვანი ძმა. მიხო უკვე ამას გერ რაღაცა ჩავარდა. ია ჩული არ არის რა. ვაი. შეკვეთილებზე ვართ. ხო იცი? ჯერ არა, უნდა აურჩიოთ. მიდი აირჩიო. და უკვე მე რეიწყება შეკვეთილი. სადაც მოშავ იქ შევაგდე არ ჩავართულება? რაღაც ისინი ია რა ვართ. აი რეკორდები იქ ჩავარდა. ეგ არ ვიდა, სიო. აი იქ ჩი. შეუკვეთე. თილი აქ. ეს ანუ ამას მოვდებ აქ. ზიგზაგი. ამ იას ამის ფილმი. ვისაც გითამაშიათ მობილურში ზიგზაგი, ანუ იქ არ ყავს. მობილურში გიხაზოს, როგორ იცი? აგრე. გიხაზოს ერთ ხაზს. ერთ ხაზს გიხაზოს პატარას ვიღა. ერთ ხაზს. იმ ერთ ხაზსაც ვერ აწყვეში. სიბობს სანძლიერი. შავი ვერ ჩააგდე, ეგრე მოვიგებდი.
აი ეს წითელი იქ. ერთანტიანი. მოდე. ეს ხათითელი იყო. ეს ჯარიმაა. აი, თეთრი სადაც მე გადაიდანე. ჩემი წითელი. ჩემი ეს რომ მოიშოვა უკან. წარცი მომწონა. წითელი იქნო, ყველასთვის ცნობილია სადაც ვაგდებ. ეს კარგია. გიმო გიმო. კარგია, უკანაც წაიღო. ფიქსირე. ო, ეს უკვე რისკია. ვნახოთ რა სიზოს. ზენი რა. ლიებრიძე რა. აი ხა მე დავორიშო. მიჩვაიქ. ჩავარდება რა. ჩავარდება, არაფერი არა. ვერ ამოაგდებს, ნუ გეშინია. მეტი შენც გარესკის სანახაობა შემოიტანე. სანახაობა შემოიტანე. წაგება არის ეს იყო. მარტივად. აი ესე დავაფინიშეთ. ერთით აქ დაჯექი. გადამი. რიციმი. აი გადამი. რა. ამით გადამი. ფოტოს არ გიღებ. ფოტო გადამი. გითხარი. რა. როგორი ანუ ესე იგი. ძალიან რთული იყო მოწინააღმდეგე ჩა ესეთი იყო რა, ბუნდოვანი. ვერ ჩაწყდი სტეილს. რა ჩალიჩოდა ვერ მივხვდი. საბოლოო ჯამში გამარჯვებას მიაღწია. ეხლა ვნახოთ შენ გეთამაშები და ვნახოთ აბა რა იქნება როგორ. კარგად დავიწყე. და რავი, აი იქ როგორ არ ჩავარდა რა. აი აქ მოხდა. და აღარ ჩავიდა რა. თორე შანსები იყო რა. შენ რატომ მოგებოდი ჯერ მე არ დამწ არა არც მოგაჩვენე. ცოტა უიღბლობა, ცოტა თამაშის არ ცოდნა და საბოლოოდ მარცხე. ჩინგა ჩუნგი წავაგ. აი ცოტა ეს მოიცა? ეს მოიცა. აი წინასწარ. მოკლედ, ეხლა გიო ეთამაშება მოგებულს და წაგებულები გავიყოფთ რა. მოგებულს პირდაპირ ჯობია რა. თორე ძალიან გაიწელება ეს ბილიარდის თამაში. ჩაო. არ ჯობია და ისე ვისპერი რაც მე. გადაიგე. აი ესე მგონი კარგი განათება. აი ყველანი აქ ვართ. მოკლედ, დავამთავრეთ რა, 2 წავაგეთ. ვინცა? ორივე მოვიგე რა, ბოლოს გიორგი. 3 მოიგე, 3. შავი ჩაუვარდა. შავი ჩამარ შემთხვევით. აი ჩავი და შავი. კიდე რა ხდება? კიდე რა ხდება? მე და გიო გავინაწილოთ მოკლედ ამ სპეცის ყიდვას და უკვე შევაჯიბებთ ჩემს შაურმას. სხვა ვიდეოში გეტყვით მოსაზრებას. რა მოსაჯებას? რა მომეწონა თორე. ბიჭო, მაგ ვიდეოში ვიტყვით ახლა რა პრობლემაა? რა ვიდეოში? ჩემსაც რა შევაჯიბებთ? მაგაში. აუ, ვიყიდა და ვჭამო ეგრე. ვარანჯი. ბიჭო. გასწორებული მანდა ფონდს უნდა ჩამოვიდე ზირზე. ჭირს. დიდი ხო რა. კაი რა. მოკლედ, დღეს ეს უნდა იყო. მადლობა რომ უყურებდით აქამდე. ხარისხი ცოტა ცუდი არის განათების გამო, რა. ეგ ახლა არის. კაი ამბები გამოვა და გავავთ. დაალაიქეთ, გამოიწერეთ. ინსტაგრამი. დრო გავგვივიდა. ინსტაგრამი, ყველაფერი მოკლედ, ტვიტერი. მიდი მოსწარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მოდი ახლა ინსტაგრამზე სურათები იდება ხოლმე. აი ესეთი ზიგზაგი იყო და ინახეთ, ხო? კაი, არა, ეხლა ამაკრეფინე ესე ჩემო. აბა ჰე. დროებით.